მე ვფიქრობ, რომ ის ოფიცრების ქართველი ხალხი, ვინც არიან ჩასულები და ეხმარებიან უკრაინას, თუ გინდა გაწვრთნაში, თუ გინდა ვინც იბრძვის, ან ის ბიჭები, რომელიც ფორუმზე აგროვებენ თუნდაც თბილ ტანსაცმელს და უგზავნიან უკრაინაში, ძალიან კარგს აკეთებენ იმ მხრივ, რომ როგორც ჩვენი ტკივილია, ესე უკრაინის ტკივილია და საერთოდ ერთად უნდა გავიზიაროთ. უკრაინას მე რასაც მინდა უსურვო, ის მოხდა უკრაინაში და ეს გაუგეთა მაგათ რუსებმა, მაგათმა წამოაყენეს თვითონ ნაციონალური იდეა უკრაინის ფეხზე, ამ ომად წამოაყენა, ესე მგონია მე და ეხლა მთავარია ერთად არიან და იდეით არიან ერთად და მთავარია მე მგონი მაგ იდეამ გაერთიანებული იდეა გახდის უკრაინას გამთლიანებულს და გაფრინებას. ჩვენ ბიჭებს უსურვებთ, რომ ყველა ჯანმრთელი ჩამოვიდეს აქ მის სამშობლოში და რასაც ისინი აკეთებენ ახლა უკრაინაში, ხო, ეს აუცილებლად დაუფასდებათ თავის სამშობლოშიც, მე მაგის ვჯერა. გეროემ სლავა!